მოგესალმებით მეგობრებო, დაფუქვმა გამოაქვეყნა ასეთი რაღაცა დისკორდზე, რომ მან თქვა, რომ მალე დაიდება ახალი სერია 73 სერიის მეორე ნაწილი, ორ დღეში ასე თქვა, ხო და ახლა ჩვენ ხო მისი ფოტოები გადმოაგზავნა და ანუ ჩვენ ნახავთ მის ფოტოებს. პირველი ფოტო არის TV-მენი, რომელიც სასუწარკვეთილი იყურება და გაბრაზებულია ძალიან. მეორე ფოტო ასეთი არის, ცოტათი უცნაური ფოტოსავითა. ტიტანის სპიკერმენი და მას ახლა გვერდზე აქვს წერია გვერდზე I will survive. ანუ მე გადავრჩებიო და ტიტან კამერამენსაც ეგეთი რაღაცა აქვს. კიდე მესამე მეოთხე ფოტო ის არის, რომ როდესაც ტიტანის კამერამენს უკავია ჯიმენი და ასევე კიდე მეხუთე ფოტო, ბოლო ფოტო არის ასეთი. ჯიმენი იყურება. რაღაცნაირი სახით, ანუ რაღაცა უნდოდა ალბათ, რაღაც ეგეთი რაღაც. და ასეთი არის. არ დაგავწეთ ახის გამოწერა, ასევე კიდე და ხვალ ნახავ ჩვენ რა მოხდება ახლა. ხო და კარგად იყავით აპა. მომავალ შეხვედრაში.